დედიკოს დაემართა ინსულტი. დედიკოს ახლა არ შეუძლია სიარული, ლაპარაკი. მარჯვენა მხარეს უჭერს შედარებით ამუშავება ფეხისაც და ხილისაც. და ერთადერთი დახმარება, რაც ჩვენ გვწირდება, არის თანხა რეაბილიტაციისთვის, რომ დედიკოს შეძლოს მალე ფეხზე სიარული. ჩვენ სახლის შემოსავლით დედიკოს რეაბილიტაციას ვერ ჩავუტარებთ, იმიტომ რომ ჩვენი სახსრები მაგდენს ვერ გაწვდება. ჩემთვის დედაჩემი როგორც სხვა დედები ეგრე არის, ოდნავაც კი არ არის რაღაც განსხვავებული. მინდა ყველას დახმარება გთხოვოთ, რომ ერთად შევძლო დედიკოს ფეხზე დადგომა. ბევრჯერ მშვენი ყოფილა, აი ჩემ შვილის მაიცის სანაგვე ბონკო და პური ჩამოვიხსე და ის მომწენ და მიჭამია. და ამა თუ ზარ მიწყია, რომ მე გავიწყებთ ჩხუბს. ჩემო კეთილო ადამიანებო, ჩემო თბილო და ტკბილო საზოგადოებო, ჩემო პატარა საქართველო, ჩემო გადახვეწილო ემიგრანტებო, სულ ყველა ბედნიერი დედები გამყოფა თუფალმა, ჩემი სადღოვარი და ჩემი სიცოცხლის გადასარჩენად მე ვიცოცხლო და ამიძექით გვერდში, რომ ჩემი შვილი ფეხში ჩავაყენო და იქნებ ბედნიერი დედობა მეღირცოს, რა წლებით დამრჩა ვიცოცხლო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.